ზეს და მთვარეს ვერ უმღერე, ისე როგორც გივიმ შეცდო. არადარა ცოტა მაკლდა თავი პოეტად რომ მეგრძნო. ვინ ხარ შენ მზეო ან შენ მთვარეო? მეგონა გცნობდით, მაგრამ ცდებოდი. ვიცი არ მოგწონთ ეს აღსარება, მაინც მიღიმით, მაინც მენდობით. მე ვერც ცერტ ლექსში ვერ გასხით ხოტბა. ო ღმერთო ჩემო, როგორ გამომრჩი? ავად გამხადა ასეთმა ყოფამ, თითქოს ვწამლობდა, მაინც ვერ მოვრჩი. იქნება მუზა მაშორო სირცხვილს, კვლავი მის მოსვლას დაველოდები. უბრალოდ კალამს არ ვახებ თაბახს, თანდათან ვატყობ რომ მელოტდები. სულელი თმები ჭკვიან თავს ტოვებს, საკმათა მდგარი გეძახი მოდი. მზისა და მთვარის მსტოვა რომ მუზავ, გულს ახტად რჩენილს მოხსენი ლოდი. ხვალ მოწყალებას გაიღებს ზეცა, სალოცავიდან შუქი იღვრება. თვარე რწმენას და სიმშვიდეს მმატებს, მზის ფლისებში კი სული მილხვება. უბრალოდ კალამს არ ვახებ თაბახს, ჯერა ხვალ მუზა ჩამომრეცხს სირცხვილს.